თბილისის სასულიერო აკადემიასა და სემინარიაში თეოლოგიის სამაგისტრო პროგრამის სტუდენტმა შოთა რაზმაძემ დაიცვა სამაგისტრო ნაშრომი თემაზე. წმინდა ბასილი დიდის ლიტურგია და საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის საღვთისმსახურო ტრადიცია. სხდომას თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის რექტორი, თეოლოგიის, ფილოლოგიისა და პოლიტიკის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის პროტოპრესვიტერი გიორგი ზვიადაძე თავმჯდომარეობდა. მაგისტრანტმა კომისიასა და დამსწრე საზოგადოებას სამაგისტრო ნაშრომის ძირითადი დებულებები გააცნო. ნაშრომის ხელმძღვანელი გახლდათ ფილოლოგიისა და თეოლოგიის დოქტორი, პროფესორი, გელათის მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსი, დეკანოზი ბიძინა გუნია. რეცენზენტი კი თეოლოგიის დოქტორი, პროფესორი, დეკანოზი ალექსი ქშუტაშვილი. სამაგისტრო ნაშრომის ხელმძღვანელმა და რეცენზენტმა დადებითად შეაფასეს ნაშრომი შოთა რაზმაძემ, კომისიის თავმჯდომარის პროტოპრესვიტერ გიორგი ზვიადაძისა და კომისიის წევრების მიერ დასმულ კითხვებს ამომწურავად უპასუხა. სამაგისტრო ნაშრომების დაცვის კომისიამ უმაღლესი ქულით შეაფასა შოთა რაზმაძის ნაშრომი და მას ერთხმად მიენიჭა თეოლოგიის მაგისტრის ხარისხი. დღეს თბილისის სასულიერო აკადემიაში შედგება სამაგისტრო ნაშრომის დაცვა ბატონი შოთა რაზმაძე. ძალიან საინტერესო თემას შეეხო. ეს გახლავთ წმინდა ბასილი დიდის ლიტურგია და საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის საღვთისმსახურო პრაქტიკა. ბატონმა შოთამ არაერთი უძველესი ხელნაწერი შეადარა ერთმანეთს და საინტერესო დასკვნები შემოგთავაზა, რასაც დღეს აუდიტორია იხილავს. ხაზგასით მინდა აღნიშნო, რომ ასეთი კვლევა ერთობ გამოადგება შემდგომ კვლევრებს, რათა უფრო მეტად ჩაუღრმავდეს წირვის მნიშვნელობას და მის სტრუქტურას და მის განვითარების ეტაპებს. ისე რომ დღეს წარმატებას ვუსურებ ბატონ შოთას. დღევანდელი სამაგისტრო თემის დაცვა მეტად მნიშვნელოვანია ჩვენი სასწავლებლისთვის და ჩვენთვის, როგორც კათედრის ხელმძღვანელისთვის. ძალიან სასიხარულოა, რომ ბოლო პერიოდში სტუდენტებმა, როგორც სემინარიაში, ისე აკადემიაში, მაგისტრატურაზე, დიდი ყურადღება მიაქციეს უკვე ლიტურგიკული კვლევებს. დღევანდელი თემის დაცვა სწორედ ამას ემსახურება. ყველაზე მეტად, რაც დღეს ეკლესიას ჭირდება, ეს არის ლიტურგიკული კვლევა სწორედ. იმიტომ რომ მოყოლებული ანტონ კათალიკოსის რეფორმიდან დღემდე ფაქტიურად განსაკუთრებული არაფერი აკეთებულა. ბოლო რამდენიმე წელს თუ ავიღებთ, რამდენიმე სპეციალისტმა, როგორც ძველი ათქმის, ახალი ათქმის, პატროლოგიის, ასევე ლიტურგიის, კვლევები ჩაატარეს, მაგრამ წინ გვაქვს კიდევ ძალიან დიდი სამუშაო გასაკეთებელი. და როგორც გასულ პერიოდში მამა გაბრიელ მჟავიამ დაიცვა სამაგისტრო ნაშრომი პირველ შეწირულ ლიტურგიაზე და აი დღესაც, რასაც ბატონი შოთა რაზმაძე იცავს ბასილის ლიტურგიასთან დაკავშირებით, ძალიან წაადგება ჩვენს ღვთისმსახურებას. აქვე არ შემიძლია არ აღნიშნო გვერდში დგომა და თანადგომა ჩვენი სასწავლებლის რექტორატის, პირადად მამა გიორგისი, რომელიც ყველანაირად ხელს გვიწყობს, რომ ჩვენი სამუშაო გრაფიკი იყოს სათანადოდ გადანაწილებული და რომ ჩვენმა სტუდენტებმა მიიღონ სათანადო განათლება. სადიპლომო ნაშრომი ეხება უაღრესად მნიშვნელოვან ლიტურგიკულ თემას, საკითხს, წმინდა ბასილი დიდის ლიტურგიას და მის ტრადიციას საქართველოში. ეს თემა მრავალი კუთხით პირადად ჩვენთვისაც საინტერესოა. გამომდინარე იქიდან, რომ წმინდა ბასილი დიდის და წმინდა იოანე ოქროპირის ლიტურგიები, ეგრეთ წოდებული ბიზანტიური ლიტურგიები, სპეციალური სამეცნიერო კვლევის საგანი ამ ბოლო ხანებში ხდება. იოანე ოქროპირის ლიტურგია ამ წესით ჩვენ რამდენიმე წლის წინ გამოაქვეყნეთ კიდეც არსებული ხელნაწერების მიხედვით და ამჯერად უკვე ბასილი დიდის ლიტურგიის ანალოგიური წესით გამოქვეყნება დგება დღის წესრიგში, რასაც ხელშეუწყობს დღევანდელი სადიპლომო ნამუშევარი, მით უმეტეს, რომ დიპლომანტს მართებულად აქვს გააზრებული ზოგადად ლიტურგიათა რაობა და ისტორია. საუბარში, შესავალ საუბარშიც მან გამოკვეთა თავისი პოზიცია, რომ მცდარია ის გაგება თითქოს
ბაუმშტარკი ეს ერთ-ერთი ყველაზე დიდი ლიტურგიისტი მკვლევარი იმ აზრისა იყო რომ მრავალი ლიტურგია არსებობდა და მერე მოხდა მათი შეერთება. ლიტურგია წმინდა ეკლესიაში ყოველთვის ერთია, რაობით არსით ყოველთვის ერთი გახლავთ, მიმსგავსებულად იმისა როგორც მოციქულებმა იხილეს მაცხოვრისგან აღსრულებული პირველი ლიტურგია, როცა უბიწო მსხვერპლი შეიწირა, ამის მიმსგავსებით აყოლა ლიტურგია, ამის შემდგომ პირველი იერუსალიმში აღსრულდა, ამიტომ დადგინდა იაკობ მოციქულის ლიტურგია როგორც უადრესი, მაგრამ ვინაიდან ზეპირმსახურებითი ეპოქა იყო, რა თქმა უნდა ტექსტობრივი განსხვავებანი აურაცხელი გახლდათ და ეს არ ნიშნავს მათ რაიმე გაგებით ოდნავ მაინც შინაგან განსხვავებას, შინაგანად კვლავ აღნიშნავთ ანაფორაც კი რაც ცენტრალური ნაწილია ლიტურგიებისა იმ დროშიც უეჭველად ერთი და იგივე გახლდათ, მხოლოდ ტექსტობრივი თანდათანობითი კვლავაც ხელახალი დაახლობა იწყება მოგვიანო პერიოდიდან და ეს მხარე წმინდა ექვთიმე მთაწმინდელის მიერაც არის გამოკვეთილი სხვადასხვა წყაროების მიხედვით ათონისთაზე და ასე შემდეგ, რომ ერთი ლიტურგია მოციქულთა შემდგომში შეიცვალა მამათა ბასილ დიდისა და იოანე ოქროპირის ლიტურგები და ეს ერთი მთელია წმინდა ეკლესიისა. აი ეს მართებული პოზიცია აქვს დიპლომატს და შესაბამისად ის უარყოფს იმ გაგებას, თითქოს არსით სხვადასხვა ლიტურგები იყო თავის დროზე, ეს ყოვლად შეუძლებელია, ეს ეკლესიის განყოფას ნიშნავს შინაგანად და ამაზრის დამკვიდრება ცხადია გამორიცხავს ჭეშმარიტკვლევას ლიტურგიებისას. ამიტომ დღევანდელი დიპლომატის აი ეს მიდგომა ამ საკითხისადმი ამგვარი წესით ჩვენ მეტ პერსპექტივას გვიხსნის, რომ ამ შემთხვევაში საკუთრივ ქართული წყაროები, რომლითაც დაინტერესდა იგი, აი ამ პრინციპით გამოვიკვლიოთ და ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანი მასალა გახლავთ. დღეს შეიძლება უკვე დადგენილად ითქვას, რომ პირველად ქართულად ბასილ დიდის ლიტურგია ექვთიმე მთაწმინდელმა თარგმნა, შემდეგ კორექტირება გაუკეთა, რედაქტირება წმინდა გიორგი მთაწმინდელმა და შემდგომ გელათურ წიაღში ხელახლა ითარგმნა, რაც დღესაც მოქმედებაშია. დღეს ჩვენთან ბასილ დიდის ლიტურგიის გელათური რედაქცია მოქმედებაში, ამ სამი რედაქციის ერთმთლიანად შესწავლა ყველა არაქართულ და ძირითადად ბერძნულ წყაროსთან მიმართებით გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომლისგანაც ერთ-ერთი წარმატებული ნაბიჯი ნამდვილად არის დღევანდელი სადიპლომო ნაშრომი შოთა რაზმაძის. სამაგისტრო ნაშრომის სათაურია ბასილი დიდის ლიტურგია და საქართველოს ეკლესიის საღვთისმსახურო ტრადიცია. თემა იყოფა სამ ძირითად თავად: საკუთრი თავები, ქვეთავებად იყოფა. პირველ თავში წარმოდგენილი გვაქვს ევქარისტიის წარმოშობის და განვითარების სამსაუკუნოვანი ისტორია. მეორე თავში უშუალოდ ბასილი დიდის ლიტურგიულ მოღვაწეობასთან დაკავშირებით ისტორიული წყაროები გვაქვს მოყვანილი და ასახული გვაქვს ცხრილის სახით წარმოდგენილი შედეგები. მესამე თავში გადმოცემული გვაქვს საქართველოს ეკლესიაში დამკვიდრებული ბასილი დიდის ლიტურგიის პრაქტიკა და ასევე სამი უძველესი ხელნაწერი: შეუდარეთ ბასილი დიდის თანამედროვე კონდაქს და ავსახეთ მათში წარმოჩენილი განსხვავებები ცხრილის კვლევით ანალიზში.